ძალიან მინდა ყურადღება გამოვხილოთ იმასაც, რომ თქვენ გარდა კერძო სექტორისა უკვე გამოცდილება გაქვთ რამდენიმე წლიანი ერთ-ერთ არასამთავრობოში მუშაობის. ანუ როგორ შეადარებთ ერთმანეთს? ანუ ორი კითხვა დაგისვით ახლა და იქნებ მიმყვეთ. მოგესალმებით პირველ რიგში. მინდა თქვა, რომ კერძო სექტორში ამ მხრივ ცოტა გაცილებით რთული სიტუაცია არის. იქიდან გამომდინარე, რომ ხშირ შემთხვევაში შრომის კოდექსი შესაბამისობაში არ არის რეალობასთან. ორგანიზაციები, დამსაქმებელი ორგანიზაციები შრომის კოდექსის გარკვეულ წერად ინტერპრეტაციას აკეთებენ და თავიანთ შრომის კოდექსს ქმნიან, რომელსაც ავრცელებენ შემდეგ დასაქმებულებზე. მაგალითად, არ არის ყველა ორგანიზაციისთვის ერთნაირად რამოდენიმე მუხლი შრომის კოდექსიდან. დაუშვათ ავიღოთ 126 კალენდარული დღე, რომელიც შრომის კოდექსში არის ნათქვამი, რომელზეც არის ნათქვამი, რომ ეს არის ანაზღაურებადი. მაგრამ ცოტა ორგანიზაციებს თუ ჩამოთვლით, ვინც ანაზღაურებს რეალურად, უნაზღაურებს დასაქმებულს ამ 126 კალენდარულ დეკრეტულ შვებულებას. მინდა გითხრათ, რომ კერძო სექტორისაგან განსხვავებით არასამთავრობო სექტორში გაცილებით კარგი სიტუაცია არის, უფრო ჰუმანური დამოკიდებულება არის ადამიანების, არამარტო ქალბატონების, არამედ ზოგადად ადამიანების შრომითი უფლებების შესახებ. და ასევე გარდა იმისა, რომ კერძო სექტორში თქვა არანაზღაურებენ ბოლომდე დეკრეტულ შვებულებას იმ 4 თვეს, კი ბატონო, არის სხვა ბევრი პრობლემებიც? ანუ თქვენი პირადი გამოცდილებით რა პრობლემებზე შეგიძლიათ ისაუბროთ? ჩემი პირადი გამოცდილებით მინდა გითხრათ, რომ დაწყებული პრობლემა იწყება, როდესაც კვალიფიციური თანამშრომელი, კვალიფიციური ადამიანი მიდის გასაუბრებაზე იმ მოთხოვნით, რომ აიყვანონ შესაბამის ვაკანტურ პოზიციაზე. აქ, როგორც ქალბატონმა ირინა მახსენა, იწყება კითხვები, კითხვების დასმა ინტერვიუს პროცესში. პირველ რიგში ყურადღება მახვილდება არათუ ადამიანის პროფესიონალიზმზე, არამედ იმაზე, თუ რა ოჯახური მდგომარეობა აქვს, რამდენი წლის ბავშვები ყავს, რა თქმა უნდა, ქალის შემთხვევაში. მამაკაცს უფრო მეტი პრივილეგია აქვს, ისაუბროს თავის გამოცდილებაზე და იმის შესახებ, თუ რას გააკეთებს იგი კარგს ორგანიზაციაში მოსვლის შემდეგ. ხოლო ქალბატონს უხდება იმის, მე პირადად მომიწია, რომ ერთ-ერთ გასაუბრებაზე, კერძო სექტორზე მაქვს საუბარი, დამემტკიცებინა, რომ ორი მცირეწლოვანი შვილი, მაშინ პატარა ბავშვი, ორი შვილი მყავდა და პატარა იყო 4 თვის, და დამემტკიცებინა, რომ მე ოჯახი ყველანაირად ხელს შემიწყობდა იმაში, რომ პრობლემები არ შექმნოდა ამ ორგანიზაციას, სადაც მუშაობას დავიწყებდი. რა თქმა უნდა, დამიჯერეს, მაგრამ ეხლა მეორე ეტაპი, დამიჯერეს და ამიყვანეს, მაგრამ მეორე ეტაპი. როგორ დამიკიცეთ, საინტერესოა? Ну, ეხლა მე ჩემი ოჯახის წევრები ძალიან მეხმარებიან და ჩემი შემთხვევა, რა ვიცი, ალბათ უფრო უკეთესი არის ხვებთან, ვისაც არ აყავთ დამხმარე და ძიძის პრობლემა აქვს, ან საბავშვო ბაღის პრობლემა აქვს. და მეორე პრობლემა, რასაც ხვდები უკვე უშუალოდ, როდესაც მოდიხარ სამსახურში. თავიდან სანამ აგიყვანდნენ, ყველანაირად გამოკითხეს შენი ოჯახური მდგომარეობა, მაგრამ როდესაც უკვე აგიყვანეს, აღარავინ აღარ აკეთებს გამახვილებას, ყურადღების გამახვილებას იმაზე, თუ რა შეიძლება, რა გჭირდება შენ, რა გესაჭიროება იმისათვის, რომ მოსულს პატარა ბავშვებიან სამსახურში რაიმე შეღავათი გაგიწიონ. აბსოლუტურად, როგორც დედას, აბსოლუტურად არავინ არ აი სიცხიანი ყავს ბავშვი. ვალდებული ხარ დარჩე და მუშაო. თუმცა სიცხიანი რო ყავს, მარტო ქალის პრობლემა არ უნდა იყოს, კაცის პრობლემაც უნდა იყოს. რა თქმა უნდა, და თუმცა საქართველოში ქმარი პირდაპირ თხოვს, რომ თუ ბავშვი არის ცუდად, დედა უნდა დარჩეს სახლში და თუ ის სამსახურში წავა, ცუდი საქციელია დედისგან და ნუ არის ფერი კონფლიქტი, დაანებე სამსახურში, თავი ხო ხედავ, ბავშვი სიცხიანია და უნდა დარჩე. Ну, ეს გენდერული თანასწორობის პრობლემა კიდე სხვა თემა არის, მაგრამ ფაქტია, რომ არის. რა შეეხება იმას, ქალბატონმა ირინა მახსენა, რომ მცირეწლოვანი ბავშვი, ვისაც ყავს და განსაკუთრებით ვისაც ბუნებრივ კვებაზე ყავს, მას ეკუთვნის დამატებით 1 საათი შრომის კოდექსით, რომ დამატებით 1 საათი შესვენება, რომ შუალედში მუშაობის საათების, სამუშაო საათების შუალედში მან შეძლოს გამოკვებოს ბავშვი.
Magram, ჩემი შემთხვევა, როდესაც პირველად სამსახური დავიწყე, კერძო სექტორში, იყო ზუსტად ესეთი, რომ ბუნებრივ კვებაზე ბავშვი 4 თვის, მაგრამ არავის არ შემოუთავაზებია ამეღო. მენეჯერულ გოს. მე ვიცოდი, რომ ამის უფლება მქონდა, მაგრამ სამწუხაროდ ჩემი მხრიდან ამის მოთხოვნა ითვლებოდა. მოდი ვისაუბრებ წარსულში და იმიც დავიტოვებ, რომ რაიმე შეიძლება, რადგანაც უკვე ცვლილებებით შევიდა შრომის კოდექსში და მე იმედს ვიტოვებ, რომ სასიკეთოდ შეიძლება ეს ყველაფერი და ჩემი მხრიდან იმის განცხადება, მოთხოვნა, რომ მე ჩემთვის ეს 1 საათი მოეცად, ძალიან ცუდ ტონად ჩაითვლებოდა. მითუმეტეს მაშინ, როდესაც ახალი მისული ხარ სამსახურში, ჯერ კიდე შენი თავი რეაბილიტაცია. კი ბატონო, როგორც ქალს კიდევ კერძო სექტორში, ანუ ერთ-ერთ საბანკო სექტორს გულისხმობთ, მე როგორც ვიცი, ანუ რო დავაზუსტოთ, სალომე ხა მუშაობს არასამთავრობო სექტორში, სადაც უკეთესი პირობებია, უბრალოდ სალომეს აქვს ძალიან დიდი გამოცდილება ერთ-ერთ საბანკო სექტორში მუშაობის და ამ შემთხვევაში ჩვენ ვსაუბრობთ კერძო სექტორზე, ანუ არასამთავრობო სექტორში შედარებით დარეგულირებულია სიტუაცია. ანუ როგორც ქალს კიდევ რამე ბარიერი შეგხვედრიათ? იგივე გდომებია თუ რა დაწინაურება, წინ წაწევა და იმიტომ რომ ქალი ხართ, შეგხვედრიათ ბარიერი? ბარიერები არსებობს. ანუ ყველას აქვს ბარიერი, მამაკაცსაც და ქალსაც. უბრალოდ აი არა როგორც პროფესიონალს, არა როგორც დასაქმებულს, არამედ როგორც ქალს. მესმის რა კითხვასაც მისმენთ, შემისვათ, შემიძლია გიპასუხოთ, რომ როდესაც დატრენინგებაზე არის საუბარი, როდესაც კვალიფიკაციის ამაღლებაზე არის საუბარი, საზოგადოებაში ამ შემთხვევაში მენეჯერულ გოლში არის განწყობა იმისა, რომ ბავშვიანი ქალბატონი ნაკლებად შეძლებს, გამონახავს დროს, ნაკლებად წარმოუდგენია, რომ კვალიფიკაციის ამაღლებად გაუშვას ბავშვიანი ქალბატონი და ვიდრე მამაკაცი. ამიტომაც ხდება, რომ მამაკაცები უფრო მეტად დასაქმებულები არიან მაღალ ანაზღაურებად, მაღალ პოზიციებზე. იმიტომ რომ კვალიფიკაციის ამაღლების შესაძლებლობა მათ აქვთ უფრო მეტად. იმიტომ რომ ბავშვებს აზრდიან. იმიტომ რომ ქალბატონზე არის მთელი. გარდა ამისა, ძალიან უჭირთ დასაქმება ფეხმძიმე ქალბატონებს. ანუ თუ ფეხმძიმედ ხარ და ეძებ სამსახურს, წარმოუდგენელია თქვათ მივიდეს დამსაქმებელთან და სთხოვოს, რომ დამასაქმოსო. და თქვენ თუ იცით ეს შემთხვევები, რომ თქვათ უარი უთხრეთ ქალბატონს მხოლოდ იმიტომ, რომ ფეხმძიმედ იყო? ეს შემთხვევები იცით თელმა საქართველომ. ყველგან ესეთი სიტუაცია, არავის არ სულს ამას პირდაპირ არავინ არ გეტყვის, მაგრამ აუცილებლად გამონახავენ ისეთ მიზეზს, რომ უარი გითხრან და რეალურად მიზეზი არის ის, რომ ხარ ორსული და ორსული ქალბატონი ორგანიზაციისთვის არის დამატებითი ხარჯები, იმიტომ რომ ის მას ეკუთვნის კუთვნილი დეკრეტული შვებულება, შემდეგ ახალი კადრის ჩანაცვლება უნდა მოხდეს. შემდეგ ისმით დამსაქმებლების ამ შემთხვევაში, რატო უნდა ჩადოს ზედმეტი თანხები ქალში, რომელიც 4 თვე ვერ იმუშავებს და უნდა აუნაზღაუროს მაინც ხელფასი? რა თქმა უნდა, ახლა დღეს მე აქ მოწეული ვარ როგორც მშობლის სტატუსით, მაგრამ ჩემ პროფესიიდან გამომდინარე წმინდა ეკონომიკური კუთხით რომ შეხედო, რა თქმა უნდა ეს ორგანიზაციისთვის, ზოგიერთმა ორგანიზაციამ შეიძლება ამ მოთხოვნებს ვერც გაუძლოს, ფინანსურად ვერ გაუძლოს, მაგრამ არიან ძლიერი ორგანიზაციები, რომელსაც აქვთ ფინანსური შესაძლებლობა. აი ხოდა ჩემი აზრით ძლიერი ორგანიზაციებისთვის ეს შრომის კოდექსი კიდევ მეტად უნდა იყოს გადაიხედოს, არ შეიძლება ერთნაირად სასუხისგებლობით მოთხოვო ორგანიზაციას, რომელიც წლიური შემოსავალი 15000 ამ შემთხვევაში სახელმწიფოს ჩარევა მოხდეს. რა თქმა უნდა, სახელმწიფო ჩემი აზრით ვინ არის გარანტი იმისა, რომ ქალთა უფლებები, დასაქმებული ქალთა უფლებები იყოს დაცული? ვინ უნდა იყოს ამის გარანტად, რომ ფეხმძიმე ქალს არ უთხრან დასაქმებაზე უარი, შვებულება ბოლომდე აუნაზღაუროს, დროზე ადრე არ მოუწიოს ქალს დეკრეტული შვებულების დატოვება? ამაზე ვინ უნდა იყოს გარანტორი? გარანტორი სახელმწიფომ პირდაპირ ვალდებულება უნდა დააკისროს ორგანიზაციებს, რომ
ზედმეტ წელს შეასრულოს შრომის კოდექსით გათვალისწინებული ყველა პუნქტი. იმიტომ რომ თუ ნებაყოფლობითი იქნება კერძო ორგანიზაციები მხოლოდ თავიანთი მიზნების მიხედვით გამოიყენებენ ამ შრომის კოდექსს და ამიტომ თუ ვალდებულება იქნება ისევე როგორც მაგალითად საგადასახადო კუთხით აქვთ ორგანიზაციებს ვალდებულება, ხო? ესეთივე ვალდებულება უნდა ქონდეთ შრომის კოდექსის თვალსაზრისით. ქალბატონო, ახლა თქვენ დღეს რატომაც მოგიწვეთ ძალიან საინტერესო სხვა ბიოგრაფიაც გაქვთ, მაგრამ ამ შემთხვევაში მაინტერესებს თქვენი აზრი. თქვენ ხართ ქალბატონი, ერთ-ერთი ქალბატონი, რომელმაც დატოვეთ ოჯახი და მოგიწიათ თურქეთში წასვლა სამუშაოდ. ძალიან ბევრია თქვენნაირად საქართველოში ემიგრაციაში, საქართველოდან ემიგრაციაში ბევრი ქალი წავიდა და არჩენენ ოჯახებს. ანუ რატო გადაწყვიტეთ წასვლა საქართველოდან? აქ ვერ იშოვეთ სამსახური და რა პირობებში გიწევდათ მუშაობა? და რამდენად მასობრივია ეს პრობლემა, რომ ქალები ტოვებენ ქვეყანას და მიდიან საზღვარგარეთ სამუშაოდ? გამარჯობა, მოგესალმეთ ყველას. და ისე მინდა გითხრათ, რომ ბევრი ვალი მქონდა და ბავშვი ალბათ ეღო და იმიტომ გადაწყვიტა, რომ წასულა საზღვარგარეთ და იმუშავეთ იქით. კი ბატონო, თქვენ მეუღლე თუ ყავდათ, ანუ რამდენად გადაინაწილეთ ამ ეს პასუხისმგებლობა მეუღლესთან ერთად? ძალიან პატარა ხელფასი იყო ჩემი ქმარის და მერე დაკარგა სამსახური და ისე ვაჭრობა დაიწყო და ვაჭრობა ფული ისე ბევრი არ არის ვაჭრობაზე და იმიტომ გადაწყვიტა, რომ ერთად გადაწყვიტა, რომ ჩემ მეზობელი წასულა იქით თურქეთში სამუშაოებისთვის და მეთქი მე წავალ მასთან ერთად. ჯერ ჩემი მეუღლე არის კითხვა და არა, არ შეიძლებაო. რატომ? თურქეთის რაღაცა არ მოგეწონა. დიახ, და მაინც ახვედით. ხო, მაინც ახვედით. აქ საქართველოში ვერ ნახეთ სამსახური? არა, ვერ ვიშურე. რატო გაგიჭირდა სამსახურიში? ვაჭრობა დაიწყო მე. თქვენ დაიწყეთ ვაჭრობა? ხო, ვაჭრობა დაიწყო და დიახ. ვერ ფული ვერ ვიშურა არ საიდან, რომ უნდა ჯერ პირველი ესა უნდა იყოს. ან როგორ გაიწყო რაღაცა? ანუ სამსახურს ვერ შეულობენ კაცები საქართველოში, უმუშევარი ყავს მამაკაცებით. ამ შემთხვევაში თქვენ როგორც ქალმა ისაუბრეთ, ანუ ძნელია ქალისთვის საქართველოში სამსახურის შოვნა. მამაკაცებისთვის? მამაკაცები ტაქსობენ და ვაჭრობენ სადმე ვიშურ რაღაცა. და თქვენთვის როგორც ქალისთვის რატომ იყო ძნელი საქართველოში სამსახურის შოვნა? მე დაამთავრე ინსტიტუტი, ტექნოლოგიის ინსტიტუტი და ფაბრიკაზე ვმუშავდა ადრე. ეხლა ფაბრიკაზე ხოლმე დაკეტილია. არ გიცდიათ სხვაგან გემუშავათ მას შემდეგ, რაც დაიკეტა ფაბრიკა? არა, არ არის სამსახური საათი. ბევრია ქალი, ვინც თქვენ მსგავს სიტუაციაშია და ტოვებს ქვეყანას. მე მგონი ბევრია, ხო. თურქეთში, განსაკუთრებით მარნეულიდან ბევრია თურქეთში წასული. მარნეულიდან ბევრია, ხო. და იქ როგორი პირობებია? ბათუმიდან იყო ქალები სამ მეცი საერთოდ იყო. ქუთაისიდან ბევრი ქალები იყო. და თვითონ პირობები თურქეთში ქალისთვის სამუშაო პირობები როგორია? ხელფასი როგორია? თუ ბავშვი ვლენ დაიწყო სადაცა $600-დან. თუ და პირობები როგორია? ანუ ჩვენ ფილმი ვნახეთ, სადაც ფაქტობრივად ქალები არიან ცივილიზებული მონები. კი, ანაზღაურება შედარებით. არა, თურქეთში ასეთი არ არის, მონები არ არიან. ცივილიზებული, ანუ ძალიან ძიმე პირობებში. კი. უფრო ცუდ პირობებში უწევთ მუშაობა? არა. თქვენ კმაყოფილი ხართ. და რატომ გადაწყვეტეთ დაბრუნება? და ეხა მუშაობთ თუ არა საქართველოში? არა, არ მუშაობ, ნიშნავს სახლში ძივარ და ვერ ვიშოვე ისე და ჩემო ქმარმა როცა ვალი უკე დამთავრდა, სულ გადავიხადე ფული ბანკში. თქვენ გადა? ხო, მე ქმარმა გითხრა, რომ არა, არ შეიძლება. აღარ იმუშავე? არა, იმუშავე სახლში ისე ვიჯიკი. აჰა, ესეთ პრობლემა ხომ არ არის ქალებისთვის, რომ ქმრები არ უშვებენ? ანუ ქალი ცდილობს, რომ წავიდეს ქვეყანა დატოვოს და მაინც ქმარი უშლის. არა, ჩემო ქმარო გითხრა, შენ დახმარება მე არ მჭირდებაო. ვალი არ მქონდაო. ქმახუპილი ხარ, რომ სახლში
სახლში დიასახლის სხვა უნდა და თქმენ თქვენ არ გინდოდა დარჩენა თურქეთში და მუშაობის გაგრძელება რომ მეტი ფული გამოგემუშავებინათ?